მოგესალმებით. ვიწყებთ გადაცემა ინტერვიუს, რომელსაც მე სალომე ასათიანი ვუძღვები. ეს გადაცემა გახლავთ რადიო თავისუფლებისა და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტი და ჩვენ პრაღიდან თბილისში ვესაუბრებით სტუმრებს. დღეს ჩვენი სტუმარია მალხაზ წერეთელი, ჭიათურის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი, ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი. რამდენიმე დღის წინ ცნობილი გახდა, რომ ჭიათურაში მადნის მომპოვებელი კომპანია ჯორჯიან მანგანეზი 4 თვით, 20 იანვრიდან 20 მაისამდე აჩერებს საქმიანობას. მედიასთან განცხადებებში კომპანია ამის მიზეზად ასახელებს საერთაშორისო ბაზარზე მანგანუმის ფასის შემცირებას. კომპანია აცხადებს, რომ მუშებს ამ 4 თვის განმავლობაში გადაუხდიან ხელფასის 60% და ისინი სამედიცინო დაზღვევის პაკეტითაც ისარგებლებენ. საწარმოს შეჩერების შესახებ ინფორმაციას შეშფოთებით ხვდებიან თავად მაღაროელები, სპეციალისტების და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი. ბევრი თვლის, რომ მონოდარგობრივი ჭიათურა, სადაც სხვა დასაქმების შესაძლებლობები ფაქტობრივად არ არსებობს და 3700-მდე დასაქმებული და მათი ოჯახების წევრები ჯორჯიან მანგანეზზე არიან დამოკიდებული, კიდევ უფრო მეტად გაღარიბების და დასაქმებულთა შრომითი უფლებების დარღვევის საფრთხის წინაშეა. რა ხდება ჭიათურაში და როგორია სახელმწიფოს ზოგადი პოზიცია და პოლიტიკა დასაქმებულთა მდგომარეობისა და ეკოლოგიური პრობლემების მიმართ ინდუსტრიულ ზონებში? ამ და სხვა საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან, მალხაზ წერეთელთან ერთად. მოგესალმებით ბატონო მალხაზ. მოგესალმებით ქალბატონო სალომე და მიესალმები რადიო თავისუფლების აუდიტორიას. დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ ამ გადაცემაში. მედიასთან გაკეთებულ განცხადებებში ამ დღეებში თქვენ ჭიათურაში შექმნილ ვითარებას საგანგაშო უწოდეთ და ისიც თქვით, რომ ცენტრალური ხელისუფლება არ რეაგირებს შექმნილ ვითარებაზე, წაყრუების პოლიტიკას მიმართავს. თქვენ თითქოს პრემიერ-მინისტრთანაც გეგმავდით შეხვედრას შექმნილი ვითარების განხილვის მიზნით. შეხვდით თუ არა მას ან ვინმეს და ხომ არ გაქვთ რამე ინფორმაცია გეგმას თუ არა სახელმწიფო ვითარებაში გარკვევას მაინც უფრო აქტიურად? ბოლოდან დავიწყებ. პრემიერ-მინისტრ ბატონ გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრა ვერ მოხერხდა. მოგეხსენებათ, დღეს დაიწყო ეკონომიკური ფორუმი დავოსში და ამიტომ დელეგაცია იქ არის ამჟამად პრემიერ-მინისტრის მეთაურობით. ჩამობრძანებისთანავე მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი შეხვედრა აუცილებლად გაიმართება. ეს ერთი და თვითონ ჭიათურაში შექმნილი მდგომარეობა საკმაოდ მძიმედ და კრიტიკულად ვაფასებ, რადგან ჭიათურის მუნიციპალიტეტში შექმნილია უმძიმესი სოციალური ფონი, ისედაც იყო და ზედ დამატებული საწარმოს გაჩერება რა რეჟიმში არ უნდა დავარქვა, თუნდაც ასეთ სპეციალურ რეჟიმში, საგანგებო რეჟიმში, მძიმედ აისახება მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე. ბატონო მალხაზ, სანამ საუბარს გავაგრძელებდეთ, მოდით მოვისმინოთ საკუთრივ კომპანიის პოზიცია. ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ კომპანიის წარმომადგენლის განცხადება, რომელიც ჯორჯიან მანგანეზის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა ზაქარია ზალიკაშვილმა გააკეთა მედიასთან საუბრისას. ჯორჯიან მანგანეზი 20 იანვრიდან გადადის მუშაობის სპეციალურ რეჟიმზე. სპეციალური რეჟიმი ვრცელდება 4 თვე. ამ პერიოდში ჩვენი მუშები ღებულობენ თავიანთ სატარიფო განაკვეთის 60%-ს. უნარჩუნდებათ სამუშაო ადგილი, რასაკვირველია ყველას. ეს პირობები გაწერილი არის ხელშეკრულებაში. ამის გარდა ჩვენი დასაქმებულები ღებულობენ და სარგებლობენ ჩვეულებრივ სამედიცინო დაზღვევით, რომელიც აქამდე ჰქონდათ. ამ პერიოდში სან 20 მაისამდე მათ უფლება აქვთ იმუშაონ ნებისმიერ სხვა სამუშაოზე, ოღონდ როდესაც დაიწყებს ჯორჯიან მანგანეზი ჩვეულ რეჟიმში მუშაობას, პირველივე დაძახებაზე უნდა გამოცხადდნენ სამსახურში. ესეთი რამ გვაინტერესებს მას, ესეც რომ არ გაეკეთებინა და უბრალოდ ეთქვა, რომ თქვა განუსაზღვრელი დროით აჩერებს წარმოებას, ამ 60%-ს არ გადაუხდის მუშებს, რა საშუალება ან ბერკეტი აქვს დღევანდელი კანონმდებლობით თუ გნებავთ სახელმწიფოს ასე დროს სამოქმედოდ? თეორიულად ხომ არსებობს გარკვეული გზები, არსებობს თქვა თუ საწარმო ვეღარ მუშაობს ალტერნატიული ინვესტორის მოძიების გზა, არსებობს საწარმო სუბსიდირების გზა, ზოგიერთი უფრო რადიკალური ინიციატივითაც გამოდის და ნაციონალიზაციაზე საუბრობს. აი, რა სტრატეგია აქვს სახელმწიფოს და რა საშუალებები აქვს პირველ რიგში ასეთ ვითარებასთან გასამკლავებლად? ის რომ საწარმომ ასეთი პირობებით შეაჩერა
დროებით 4 თვით მუშაობა ზუსტად მთავრობის დამსახურება მე ვიცი რომ 2-3 თვის განმავლობაში მძიმე მოლაპარაკებები მიდიოდა კომპანიის ხელმძღვანელობასა და მთავრობა შორის და თუ ამ რეჟიმში შეაჩერა მუშაობა ეს არის ნამდვილად მთავრობის დამსახურება კომპანიის არა, არ ვიცი რა საპირებდა ზუსტად მე ეს უამრავი კითხვა დაგროვდა რომელიც უნდა მივიღო მთავრობისაგან და იმ მომავალ სტრატეგიულ გეგმებზედაც მინდა ვისაუბრო მათთან ამიტომ ის კითხვები იმ კითხვებზე რომელზედაც მე თვითონ არ გამოჩნია პასუხი ეს პასუხი მინდა მივიღო მთავრობისგან შიდა კულუარული სამუშაო რაც ჩატარდა მთავრობასა და ჯორჯიან მანგანეზის ხელმძღვანელობა შორის ჩემთვის ცნობილი არ არის მხოლოდ ეს დადებული შედეგი აი ამ კონსულტაციების შედეგია და მე შემიძლია გითხრათ რომ ჩვენ გვაქვს საქართველოს კანონი წიაღის შესახებ სადაც იმ მიზეზის გამო რა მიზეზი და სპეციალურ რეჟიმში გადავიდა კომპანია სამუშაოდ ამ მიზეზით შეეძლო მას მთავრობასთან შეთანხმების გარეშე გაეჩერებია საწარმო ეს ერთ-ერთი ხარვეზია მე ასე ვფიქრობ არა მარტო ეს ასევე მაქს მთავრობასთან სალაპარაკო ისიც რომ ლიცენზირების შესახებ კანონშია ცვლილებების შესატანი ასევე გარემოზე ზემოქმედების ნებართვების გაცემას უნდა გადაიხედოს ამ ნებართვების გაცემის პირობები გარემოს დაცვაზე ამ და უმძიმეს პრობლემებზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ უფრო დეტალურად მაგრამ მანამდე აი ესეთი პერსპექტივაც რომ განვიხილოთ და უშოთ არც 4 თვის შემდეგაც რომ არ გაქრეს ეს პრობლემები რომელსაც კომპანია ასახელებს და დიდი ალბათობით შეიძლება და ესეც მოხდეს ხო მანგანუმის ფასი შეიძლება დინამიკა როგორი იქნება არ ვიცით აი ამ შემთხვევაში რა საკითხია ეს განცდა არსებობს არ ვიცი აი ეს პასუხი ქალბატონო სალამე აუცილებლად უნდა მივიღო და აუცილებლად უნდა იცოდეს მთავრობის პოზიცია მოსახლეობამ და მთავრობის პოზიციის გამჟღერებელი ვიქნები მე როგორც მაჟორიტარი დეპუტატი და საქართველოს პარლამენტის წევრი ჩემთვის ეს 4 თვეც ძალიან ძიმედ გასავლელი იქნება. მე აღნიშნე რომ ჯერ თითქოს ეს არ ჩანს მუნიციპალიტეტში. არის უმძიმესი სოციალური ფონი და ის ფონი ეს ყველაფერი გამძაფრდება. სხვათა შორის მუნიციპალიტეტი არის მონოდარგობრივი. აქ ალტერნატიული სამსახურები არ არსებობს. არ არსებობს სასოფლო სამეურნეო მიწები, რომ რაღაც ელემენტარული საარსებო საშუალება მოიპოვოს ადამიანმა. მამ საწარმოზეა და დამოკიდებული მთლიანად მუნიციპალიტეტი და არა მარტო იქ დასაქმებულები, არამედ ვაჭრობაც, სასოფლო სამეურნეო პროდუქტების გაცვლა, გამოცვლა არსებობა საერთოდ მუნიციპალიტეტის მასზე დამოკიდებული. ჩვენ ერთი უნდა აღვნიშნოთ, ქალბატონო სალომე, ერთს ვიტყვი რომ იქ წვრილი მეწარმეებიც არიან ასევე მადნის მოპოვებით დაკავებული. იქ დაახლოებით 1200-ზე მეტი ადამიანი მუშაობდა და ოქტომბრის შემდეგ ეს ადამიანები ყოველგვარ პირობის და ყოველგვარი რაღაც ალტერნატიული პირობების გარეშეა სამსახურებიდან მათ მუშაობას რამდენად უკავშირდება მადნის სიჭარბე რა თქმა უნდა საერთოდ საშინელი დისბალანსი იყო მადნის მოპოვებასა და ბაზრის მოთხოვნილებას შორის ეს უშუალოდ მათი წვრილი მეწარმეების ბრალი არ არის მე როცა იქ შემოვიდა 2014 წელს საშუამავლო ფირმები და ეს იყო მთავრობის მცდელობა აღიკვეთა უკანონო მოპოვება მანგანუმის მე 3-4 თვეში აი ამ რომ შევხედე იმ საქციელს რა როგორაც თაც ხდებოდა იქ მათი მუშაობა მე ამას დავარქვი უკანონობის დაკანონება. ეს საპარლამენტო ტრიბუნიდანაც განვაცხადე და ვაცხადებ ყველგან და ვაცხადებ თქვენთან ამ სტუდიაშიდაც. ამიტომ საერთოდ მე მეჩვენება ქალბატონო სალომე რომ ეს არ არის მარტო ის მიზეზი რატომ გააჩერა სამუშაობა ჯორჯიან მანგანეზმა რომ მსოფლიო ბაზარზე ხდება ფასების რაღაც დავარდნა. უფრო მძიმე მდგომარეობაში იყო ჯორჯიან მანგანეზი 2012-13 წლებში მსოფლიო ბაზარზე და მანგანუმის ფასს შორის ძალიან ისეთი დისბალანსი შეიქმნა, მაგრამ დღეს მართალია ფასი დაეცა, მაგრამ კატასტროფულად დაეცა მადნის ფასი. 2012 წელში სილიკონ მანგანუმი ბაზარზე ღირდა $900, ახლა ღირს $660.
შემცირდა 1.3-ჯერ, სამაგიეროდ მაშინ მანგანუმს ყიდულობდნენ, სინკო მანგანუმის წარმოებლები $230, დღეს ყიდულობენ $98 და ანუ შემცირდა მანგანუმის ფასი 2.3-ჯერ და ისინი ცდილობენ დღეს, არ ყიდულობენ, ცდილობენ დღეს რომ $47 შეიძინონ ეს მანგანუმი წვრილი ფირმებისაგან. მაგრამ სანამ ეს მოლაპარაკება მიმდინარეობს, ხადია, ყველაზე მძიმედ ეს ვითარება აისახება მუშამოსამსახურეების მდგომარეობაზე და ვითარებას ძალიან ამძიმებს ის გარემოებაც, რომ მათ დიდ უმრავლესობას აქვს საბანკო და სხვადასხვა საკრედიტო ორგანიზაციების ვალი, ვინაიდან მწირი ხელფასით, მუშის საშუალო ხელფასი, პროფკავშირების ინფორმაციით 400-600 ლარია იქ, გვირაბ გამყვანის 800 ლარი, ეს არ ყოფნის ოჯახის სარჩენად, ცხადია მუშას და მას აქვს საბანკო დავალიანება, საიდანაც მას მოუწევს ახლა ამ 60% რაც დარჩება ხელფასიდან 4 თვის განმავლობაში იხადოს. კომპანია აპირებდა თითქოს შუა მდგომარეობას და ვითარება ახლა. საბანკო შეუჩერდებათ ეს გადახდები. ამ თანხებს ამ 4 თვის განმავლობაში კომპანია იღებს თავის თავზე, რომ ის დაფარავს და შემდეგში მოხდება ამის დაფარვა არამარტო იმ მიმდინარე და ამ დაგროვილი 4 თვის მუშამოსამსახურებელს. ანუ შემდეგში 2 მაქს გადაიხდება. გარკვეული პერიოდით კომპანიას გადაუხდეს და როგორი დაიწერება და როგორი სქემით წარიმართება ეს ახლა უკვე მათი მოლაპარაკების შედეგი იქნება. ცოტა ზოგად ეს თქვა სურათზე რომ გადავიდეთ თქვენ როგორც მაჟორიტარი დეპუტატი მართლაც ხშირად საუბრობთ, ძალიან ხმამაღლა საუბრობთ ჭიათურაში არსებულ პრობლემებზე და მკაფიოდ აკეთებთ ამ განცხადებებს. ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ნაწყვეტი თქვენი გამოსვლიდან პარლამენტში გასული წლის 18 თებერვალს. გატევცემულო კოლეგებო, მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო ჭიათურის მუნიციპალიტეტში შექმნილ უმძიმეს მდგომარეობაზე, რომელიც დაკავშირებულია მანგანუმის მოპოვებასთან, კერძოდ კი ღია კარიერული წესით მადნის მოპოვების მასშტაბების გაზრდასთან. ამის გამო კვლავ იჩეხება ტყეები, ნადგურდება სასოფლო-სამეურნეო მიწა და საძოვრები, ნადგურდება ინფრასტრუქტურა, მილიონობით ტონა საწარმო ნარჩენი და ფუჭი ქანი ქაოტურადაა განლაგებული მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. გამონამუშევარი ნიადაგების რეკულტივაცია არ მიმდინარეობს. მანგანუმითაა დაბინძურებული სასმელი წყალი, მდინარე ყვირილი. ატმოსფერულ ჰაერში მანგანუმისა და სხვა მძიმე მეტალების შემცველობა ზოგიერთ დასახლებულ პუნქტებში მნიშვნელოვნად აღემატება დასავშვების ზედაზღვრულ ნორმას. მუნიციპალიტეტში გაზრდილია ავადობის მაჩვენებლები. კვლავ უმძიმეს შრომის პირობებში უწევთ თავიანთი მოვალეობის შესრულება კომპანიაში დასაქმებულ მუშამოსამსახურეებს. ძალიან ბევრი კითხვა დაგროვდა, რომელიც ითხოვს პასუხს და უპირველესი კითხვა. წირავთ ჭიათურის მუნიციპალიტეტს და იქ ცხოვრებ მოსახლეობას მანგანუმის მოპოვებას თუ არა აგვიხსნას, ვინმე რა ხდება ჩვენს თავს. აი ესეთი დრამატული, ესე ვთქვათ, აკორდით თუ შეკითხები დაასრულეთ, მაშინ თქვენ ეს გამოსულეთ. გავიდა ერთი წელი და უფრო გავიდა ერთი წელი და კიდე უფრო აქტუალურია ეს კითხვა ჩვენი მხრიდან. ხადია, აი როგორ ფიქრობთ, აი თქვენს ამ განცხადებებს რაიმე შედეგი თუ მოხვა საკანონმდებლო მუშაობაში პარლამენტის? თითქოს პარლამენტში არ გვეს შრომის უფლებები ერთ-ერთ უმძიმეს სფეროდ რჩება, ქვეყანაში ამას ყველა აღიარებს, ომბუდსმენიც აღიარებს, მაგრამ პარლამენტში ამ თემებზე განხილვა არ მიმდინარეობს. რატომ არ იქნება საპარლამენტო კონტროლის მექანიზმები? რატო არ მსჯელობს პარლამენტი ამ საკითხებზე და აი თქვენ კონკრეტულად რატო არ გამოდიხართ რაიმე საკანონმდებლო ინიციატივით? დავუშვათ იგივე შრომის ინსპექციის მექანიზმების უფრო კმედითი და ეფექტიანი რომ გახდეს ისინი. ქალბატონო სალომე, ესე იგი ჩვენ მიღებული გვაქვს ახალი შრომის კოდექსი. ყველა შეთავაზება, რომელიც კი პარლამენტში შევიდა და მეც მინდოდა და რამდენიმე წინადადება მეც მაქვს ასე ვთქვათ, შეთავაზება იქ კორექტივების შესახებ, ამჟამად ესეთი მდგომარეობა იქნება, რომ სახელმწიფოც მუშაობს შრომის კოდექსის ცვლილებების შეტანაზე. ამიტომ გადაწყდა, რომ მე როგორც ეს ძირითადად ეს საკითხები იხილება ჯანდაცვის კომიტეტში პარლამენტში, რომლის წევრიც გახლავართ მეც, და შემოგთავაზეს, რომ კომპლექსურად ერთად მოხდეს აი ამ თემების განხილვა და არა ცალ-ცალკე. შემოთავაზება რა თქმა უნდა მქონდა, მაგრამ ეხლა ამ ერთობლივად მიმდინარეობს თავრობასა და აი ამ წინადადებების შემოთავაზებული წინადადება
დაავადებების ერთობლივი განხელვა და შეჯერება და შემდგომ ამ ცვლილებების შემოტანა. Да, პარლამენტში აი თქვენს კოლეგებს შორის განწყობა როგორია? დაგიჭირეს მხარი, როცა თქვენ დავშოთ შემოთავაზება მქონდა ბძანებთ. თუ იქაც დადებითია ეს, აბსოლუტურად ყველა არა მარტო მე დამიჭირეს მხარი, შემოთავაზებები იყო სხვადასხვა არასამთავრობო თუ კერძო პირების მიერ და ყველა პრაქტიკულად აბსოლუტური უმრალესობა დადებითად არის მიჩნეული. გარკვეული ხარვეზები რაც არის ის ერთობლივი მუშაობით აღმოიფხრება და ვცდილობთ რომ ეს ერთიან პაკეტში მოხდეს და ერთი ცვლილება განხორციელდეს მთლიანად აი ამ შრომის კოდექსში. თუმცა ეს ის ფაქტია რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან 4 წლის თავზე ქვეყანაში კვლავაც არ ფუნქციონირებს ეფექტიანი შრომის ინსპექცია, რომელსაც ექნებოდა თავისუფალი შესვლის საშუალება საწარმოებში, სანქციების დაკისრების საშუალება იმ კომპანიებისთვის, რომლებიც არღვევენ და საფრთხეში აგდებენ დაქირავებულთა სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. შეიქმნა შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტი, რომელიც საწარმოების დაპატიჟების მიწვევის საფუძველზე შედის და ატარებს შემოწმებას და შემოიფარგლება მხოლოდ რეკომენდაციებით. სანამ საუბარს გავაგრძელებდეთ, უბრალოდ შრომის პირობები რამდენად მძიმე ამის საილუსტრაციოა და ჭიათურა ამისი ალბათ ყველაზე ნათელი მაგალითია. ნათლად ირეკლავს ჭიათურის მაღაროებში დასაქმებულთა მდგომარეობა ამ ვითარებას. ახლა შეგვიძლია ვნახოთ ერთი ნაწყვეტი მოკლე ფილმიდან, რომელიც მოამზადა და მოგვაწოდა ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა. იმ პერიოდში როცა უკვე სოფლიოს რადონის მიღწევებია ცნობილი, ადამიანი ლაფათქით რატომ უნდა თვითადეს მაგალითად ვირამ გამყვანი ორი ორმა უნდა ნორმა აქ ესეთი 15 ტონა უნდა დატვირთოს, გაამაგროს, გზადააგოს და ესეთი ნორმებია. ნაკლები ყურადღება ექცევა მაგაროს განიერების საკითხებს, კვების საკითხებს, სამედიცინო დახმარება არის გარკვეული წირაც, მაგრამ ისეთი კორმიუზული შემთხვევა რომ ჭიათურაში საერთოდ არ არის საავადმყოფო. ზესტაფონში უნდა წახვიდე დაახლოებით 40-58 კილომეტრი აქედან და იქიდან უნდა გაიაროს ავადმყოფმა რომ მიიღოს მომსახურება. ქარხნებში ადამიანები იხოცებიან ისე რომ მათ პირველადი დახმარება ვერ უტარდება. სულ ერთი თვის წინ ცოპ პირველზე დაიღუპა სულ ახალგაზრდა კაცი გელა ტეფნაძე და თვითონ მუშამოსამსახურეები ამბობენ რომ იქ რო ერთი ექთანი ყოფილიყო შეიძლებოდა ეს კაცი გადარჩენილიყო. ძალიან ხშირი არის ფილტვების ანთება, იმიტომ რომ ქარხნები არის მოღიაღებული, სტეკლუები არ არის, სპაზნიაკში მუშაობენ, თავზე აწვიმთ და საფურია ქარხნები და ძალიან ხშირად ცივდებიან და არის მწვავე ვირუსული ინფექციები. ტრავმები ძალიან ხშირი არის, ეს იწვევს იმას რომ არის უსაფრთხოება, არის ძალიან უნარო. არ არის საერთოდ მაღაროში არც ვენტილაცია, არც განიავება, ამის გამო გვიწევს აფეთქების კვალში მოძრაობა. ან შიგნითკენ არის ისეთი პირობები, რომ შენ რაც არ უნდა დაიცვა ის უსაფრთხოების პირობა, ხო? აი მოხდება ისეთი რაღაცა, რომ ადამიანს ან დაამარცხებს, ან კიდე ყველაზე დიდი გლახა შემთხვევა იქნება, ადამიანი დაიღუპება. ეს ფილმი გადაღებულია 2015 წლის ოქტომბერში. თავად კომპანია აცხადებს, რომ მუშაობს, ბევრი რამე გაუმჯობეს და ისინი ამბობენ სველი წერტილები და ასე შემდეგ და დეკემბერში, როგორც ჩვენთვის ცნობილია, კომპანია ჯორჯიან მანგანეზის შეამოწმა შრომის დეპარტამენტმა, თუმცა შედეგები ამ შემოწმებისა არ არის საჯაროდ. თქვენ ხომ არ გაქვთ ინფორმაცია ამის შესახებ, გაუმჯობესა თუ არა რაიმე იქ ბოლო პერიოდში და როგორია ამ შემოწმების შედეგები და რეკომენდაციები? ქალბატონო სალომე, ამის შემხედვარი შეგვიძლია გამახსენდა ახლა ძველი ლათინების ნათქვამი ცნობილი ფრაზა: ცხაც არ ჭირდება, სჭირდება მტკიცება. ცხაძე უცხადესია რომ შრომის პირობები. მაგრამ ჭირდება ქმედება, შეგვიძლია დავამატოთ. მოქმედება. ქმედება ჭირდება, არავით არის გაუმჯობესება რაიმე განსაკუთრებული ჭიათურის მუშამოსამსახურეთათვის არ მომხდარა არც შრომის პირობებისა და არც შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით. თქვენ ბრძანეთ შრომის ინსპექციის შესახებ, ეს გაუქმებული სტრუქტურა იყო ქალბატონო სალომე და კიდევ კარგი რომ შევქმენით, ამის მოახერხეთ. ეს მისი უფლებები საერთოდ არ არსებობდა. საჭიროა სპეციალისტების გადამზადება, რომ შესაბამის კადრები მომზადდეს. მე დარწმუნებული ვარ,
რომ ამ წლიდან ვიცი რომ არეალი გააფართოებს შრომის ინსპექციის დეპარტამენტი და გაუთხილებლათაც შევლენ კომპანიებში შესაბამისი კადრების მომზადების შემდეგ. ეს ძალიან მალე მოხდება. შრომის პირობები, ჭიათურის მუშამოსამსახურებები არის უმძიმეს პირობებში მუშაობენ. ქარხნები, აი ზოგს გონია რომ ქარხანა მაღაროზე კიდევ უფრო მძიმე სიტუაციებია. სადღაც სანკვანძები გაკეთდა, სადღაც კვების ბლოკი შესაბამი თითქოს უკეთეს პირობებში, მაგრამ ეს ვერ ცვლის იმ საერთო სურათს, რაც მათი შრომისათვის არის საჭირო. ბატონო ახლა ოღონდ თქვენ ცხადია ძალიან კარგად გესმით ის რომ აქ საუბარია ადამიანების სიცოცხლეზე და მათ ჯანმრთელობაზე. მარტო 2012 წლიდან პროფკავშირების ინფორმაციით, ანუ რაც ახალი ხელისუფლება მოვიდა და ახლობით პერიოდიდან 100-ზე მეტი ადამიანია დაღუპული მშენებლობის, მეტალურგიის, მრეწველობის, სამთომობოების და სხვა დარგებში მუშაობის დროს. აღარაფერს ვამბობ დაშავებულთა და დასახიჩრებულთა რაოდენობაზე, ეს 200 საჭარბებს. სულ ახლა ხან ჭიათურაში აფეთქების შედეგად ორი მუშის მხედველობა ემსხვერპლა აფეთქებას, დაშავდნენ ისინი. როგორც ამ რეგიონის წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში, ხომ არ თვლით რომ ძალიან ბევრ დროს კარგავთ და ამ 4 წლის განმავლობაში ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ფაქტობრივად მარცხი განიცადეთ ამ თქვენი მოსახლეობის ინტერესების დაცვაში და ამ თემის აქტუალიზებაში ფართო საზოგადოებისთვის? ფაქტია, რომ რეალური ნაბიჯები არ არის გადადგმული, მეც ეს მაქვს ხოლმე მთავარი კითხვა და მთავარი შეკითხვა ჩემს მთავრობასთან და ჩვენ მთავრობასთან, რომ იქ მართალია კერძო კომპანია საქმიანობს, მაგრამ ეს ადამიანები, რომლებიც დღეს დაითხოვეს, ისინი საქართველოს მოქალაქეები არიან, უმძიმეს პირობებში არიან დაკავებული თავიანთი შრომის პირობებით. საქართველოს კონსტიტუცია, ხომ 37-ე მოხლეა, მე მგონი, ადამიანის ჯანმრთელობის უსაფრთხოებისათვის სახელმწიფომ უნდა იზრუნოს გარემოს დაცვისა და რაციონალურ ბუნებათ სარგებლობაზე. ეს ვიწერია ჩვენ კონსტიტუციაში. Ну, რაღაც მომენტში ალბათ იმდენი საქმე იყო გასაკეთებელი ქალბატონო სალომე, რომ დაგვიანდა ჭიათურის პრობლემებზე უფრო მეტი ქმედითი ზრუნვა. ხოლო ჭიათურაზეც ხომ არ არის საუბარი, ზოგადად დასაქმებულ პრობლემებზე და მძიმე ინდუსტრიაზე. ხო, გეთანხმებით. მეც ამიტოვს ამ იმ კითხვას, რომელიც დავსვი ერთი წლის წინაც და ვსვავთ ერთად დავსვით დღეს ამ ეთერში და ამ სტუდიაში. Ну, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და მეტი არაფერი დიახ, ის ერთი თქო უნდა მექნებოდა მთავრობასთან და ეს მაქვს, რომ მთავრობის დონეზე ეს ჭიათურა იქნება თუ მძიმე მეტალურგიის თუ საერთო სამთო წარმოების აი უნდა შეიქმნას მისი არამარტო მიმდინარე, არამედ სტრატეგიული გეგმა უნდა შეიქმნას, როგორ უნდა წარიმართოს მომავალში და რა პრობლემები არსებობს, ამ პრობლემების გადაჭრის გზები უნდა დაისახოს. კიდევ ერთი უმწავესი სფერო, სადაც ძალიან ბევრი პრობლემაა, ცხადია და ამ მრეწველობას უკავშირდება, არის ეკოლოგია, რაც ასევე უკავშირდება მადნეულის მოპოვებას. ამ საგანგაშო ვითარებაზე დიდი ხანია საუბრობენ გარემოს დაცვითი ორგანიზაციები, მწვანე ალტერნატივა, მათ შორის ბევრი სხვა. თქვენც კი საუბრიათ ამაზე, მათ შორის იმ გამოსვლაში, რომელიც ნაწყვეტის ჩვენ ცოტახნის წინ ვაჩვენეთ. ფაქტები მეტყველებს რეალობაზე. 2014 წელს საქართველოში გარემოს მიადგა სხვადასხვა შეფასებით 327 მილიონამდე ლარის ოდენობის ზარალი, საიდანაც თითქმის 90% მხოლოდ ჭიათურის მუნიციპალიტეტზე მოდის. ახლა სანამ საუბარს გავაგრძელებთ, კიდევ ერთი ნაწყვეტი გსურს შევთავაზოთ მაყურებელს, რომელიც ასევე ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა მოგვაწოდა მათი ფილმიდან და რომელიც უკვე ეკოლოგიის პრობლემებს შეეხება თქვენს მუნიციპალიტეტში. ქალაქის შემოგარენი რაიონები, სადაც მარგანეცის კონცენტრაცია მოიპოვება, არის მთლიანად გაუბედურებული, გადათხრილი, გადახსნილი. აღარც საძოვარი, აღარც სახნავსათესი ადგილი, არც წყალი, არც წყე, არც ჰაერი, არაფერი. უკვე მოსახლეობა არის კატასტროფის წინაშე დარჩენილი. სოფელი თაბაგრები, ისეთი სოფელია, რომელიც სადაც ძირი მთლიანად აქვს გამოღებული, გამოთხრილი. ჰაერშია სოფელის სახნავსათესი ადგილები ფაქტიურად. აი ეს აკაციის ხეები, როცა კომუნისტებმა აქ ესე გაატარეს ისა ექსკავატორი და რა თქმა უნდა ამდენი არ დაუნგრევიათ იმათ, შეინახეს ჰომუსი, დარგეს მათზე ის აკაციის ხეები და ხედავთ ეხლა როგორ ამათ მას თუ დაგლიჯეს და დაანგრიეს. აქ უზარმაზარი აკაციის ტყე იყო.
რეკულტივაციას რომ გააკეთო 100 წელიწადი უნდა, 100 წელიწადი 1 სანტიმეტრი რომ გააკეთო ჰუმუსი. უზარმაზარი გორები. ვკითხულობთ, ვინ არის ეს ხალხი? არავინ არ ამბობს ვინ არის. ზოგი იძახის ღარიბაშვილის ხალხია, ზოგი იძახის ივანიშვილის ხალხია. მაგათ უძახოდნენ ადრე კომუნისტებს ხიშნიკებს. კაცებლურად შემოდიოდნენ ყოველგვარი ვიზის გარეშე, ყოველგვარი ლიცენზიის გარეშე, ამოიღებდნენ, გარბოდნენ. ეხლა სულ ყველა მტაცებელია იქ. ყოველგვარი შეთანხმების გარეშე იძახიან, რომ მარგანტრესთან აქვთ დადებული ხელშეკრულება, მოვთხოვთ საბუთს, არავინ არ გაჩვენებს საბუთს. ადრე სტადიონი იყო და ისიც გადახსნეს. არის გავერანებული აღარც სტადიონი, აღარც თავშეყრის ადგილი, აღარც კინო, აღარც თეატრი, არაფერი, არაფერი ქვეყანაზე, არაფერი. წყალი არ ვარგა, წყალი ისეთი მოდის, ვონკანზე რომ მოუშვებ, ისიც იშვიათად მოდის. თესლებად არ ვარგა. 14% შეიცავს სილიკომანგანუმის იმას ურჟანს. ხო და ესეც სპობს ადამიანს, რომელსაც აკახრიან გზაზე. რაც არის სიმსივნის დაავადება, რომელიც ქალებში ყველაზე მეტად მკერდის სიმსივნე არის და მე ძალიან ბევრი ადამიანი დავკარგე ჩემს სიმსივნეს ამ ავადმყოფობით. ძალიან ბევრია. აი, რანაირად შეიძლება, ან როგორ არის შესაძლებელი, რომ ქვეყნის საკანონმდებლო ორგანო, წარმომადგენლობითი ორგანო ამ ვითარებას უყურებდეს და არ თვლიდეს, რომ ეს არის უპირველესი, ნუ ერთ-ერთი უპირველესი სფერო, რომელიც სასწრაფოდ საჭიროებს გარკვეული რაღაც მექანიზმების შემოღებას, რეგულაციების შემოღებას და შემდგომი ზიანის თავიდან აცილებას მაინც. ქალბატონო სალომე, თქვენ ახსენეთ ციფრები გარემოზე მიყენებული ზიანის შესახებ. სახელმწიფო სტრუქტურამ, გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტმა 2013-14 წელში გარემოზე მიყენებული ზიანი დაითვალა მთლიანად ქვეყანაში და ქვეყნის მასშტაბით მიყენებული ზიანის 88.5% მოდის ერთ მუნიციპალიტეტზე. 358 მილიონი მარტო ჭიათურაშია მიყენებული ზარალი და მთელი ქვეყნის მასშტაბით 403 მილიონი. სამწუხარო ის არის, თქვენი ეთერით და აი სარგებლობ. სამწუხარო ის არის, რომ 2015 წელში აი ამ ჯარიმებმა, საჯარიმო სანქციებმა, ჯარიმები არის, მაგრამ ეს გადაცემულია საგამოძიებო ორგანოებს და არც ერთ საქმეზე ჯერჯერობით გამოძიება ბოლომდე არ არის მიყვანილი. პირველი საქმეზე აღიძრა საქმე 2013 წლის ივნისის თვეში, ეს იყო 2.79 მილიონი და არც ეს საქმეა ჯერჯერობით დასრულებული. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ცნობილი არ არის. აი რო გისმენთ ბატონო მალხას, რომ სახელმწიფო სტრუქტურამ გააკეთა სახელმწიფო და გუნდის წევრი. ხო, ნუ ეხლა მე არ ვარ ოპოზიციონერი, მე მინდა რომ ჩემი ქვეყანა, ჩემი რაიონი გადარჩეს. დღეს რაიონი იბრძვის არა განვითარებისათვის, არამედ გადარჩენისათვის. და მე მინდა რომ ჩემი რაიონი გადარჩეს, იმიტომ რომ 1999 წლის შემდეგ რაიონში 2014 წლის საყოველთაო აღწერის შემდეგ 45%-იანი კლება გვაქვს მოსახლეობის და ეს კლება კიდე გაგრძელდება. აი ესეც შეუწყობს ახლა ადამიანთა გადინებას, ეს დროებით შეჩერება, იმიტომ რომ ადამიანები დაიწყებენ ალტერნატიული სამუშაოს მოძიებას. ასეთი ალტერნატიული სამუშაოს მოსაძიებელი ადგილი ჭიათურის რაიონი არ არის. ამიტომ ისინი ჭიათურის ფარგლებს გარეთ სადმე და ძირითადად თბილისში და დიდ ქალაქებში, ბათუმში და ასე შემდეგ. და შეიძლება აღარც კი დაბრუნდეს თავის მშობლიურ მხარეში სამუშაოდ და საცხოვრისად მომავალში. საკუთრივ თქვენს პარტიაში, რესპუბლიკურ პარტიაში რამდენად გაქვთ მხარდაჭერა? ეს უფრო აღიქმება როგორც მაინც უფრო მემარჯვენე პარტია თითქოს, აი ყოველ შემთხვევაში შრომით უფლებებზე აქცენტი არ კეთდება ხოლმე. ეს მხარდაჭერა არა მარტო პარტიაში მაქვს, ყველგან სადაც კი ეს საკითხი დავაყენე, არა მარტო ვლაპარაკობ და ვამბობ ამას, ზოგს წერილობით, ზოგს პირადი შეხვედრებით მიხდება ამის მიტანა, მთავრობა არის თუ სხვადასხვა სტრუქტურები. ნუ იმედი მაქვს ბოლოს და ბოლოს, ალბათ აი ეს ბოლოწვეთი იყო იმის, რომ გადამჭრელი ნაბიჯები გატარდეს იმ პრობლემების აღმოსაფრელად, დაიდოს კიდევ ერთხელ ვიმეორებ პერსპექტიული გეგმა იმის, თუ როგორ შეიძლება ამ რაიონის გადარჩენა. ყველაზე მდიდარი რაიონი იმერეთში ვლაპარაკობ, ყველაზე ღარიბია. ყველაზე ღარიბი მოსახლეობა. ყველაზე მეტი სოციალურად დაუცველები ჩვენთან არის,
ყველაზე მეტი თქვენ რო აიღოთ იმერეთის რეგიონის რაიონის სოციალურად დაუცველები გაცილებით მეტი სოციალურად დაუცველი ყავს ჭიათურას თითქოს დასაქმებულია 3700 ადამიანი მაგრამ მიუხედავად ამისა ასეთი მძიმე სოციალური ფონი გვაქვს სამანკოს პრობლემა მაგავაქ რომელიც დღემდე ვერ გადა ვერ მოხდა გადაჭრა ის 15000 ადამიანი ყავს დაზღვეული დაზღვეული კომპანიას რომელთაც ამ სამედიცინო სერვისების მისაღებად 80 კიდეც ბრძანა იქ ბატონო 80 კილომეტრის გავლა უწევთ სასმელი წყალი და ასე შემდეგ ეს კრებიც გახდეს ამ სოციალურ აი ამ პრობლემებს ახლა აი ეს შექმნილი სიტუაცია რაიონში მაგრამ იმედი მაქვს რომ ახლა გადაიდება დიდი მადლობა ბატონო მალხას გადაცემაში სტუმრობისთვის და თქვენი მოსაზრებებისთვის მალხას წერეთელი იყო ჩვენი სტუმარი პარლამენტარი ჭიათურის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი თქვენ უყურებდით გადაცემას ინტერვიუ რომელიც რადიო თავისუფლებისა და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტია და რომელსაც უძღვებოდი მე სალომე ასათიანი დიდი მადლობა ყურადღებისთვის ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით მომავალ კვირაში ჩვენი ფორმატისთვის უჩვეულო გადაცემა გვექნება სტუმრად გვეყოლება არა პოლიტიკოსი არამედ მოაზროვნე ცნობილი ავტორი ფრენსის ფუკუიამა რომელიც სტენფორდის უნივერსიტეტში ხელმძღვანელობს დემოკრატიის განვითარებისა და კანონის უზენაესობის ცენტრს დიდი მადლობა ყურადღებისთვის მომავალ შეხვედრამდე